გამარჯობა ქალბატონო თამარ, მადლობა ჩვენ გადაცემაში მონაწილეობისთვის. გამარჯობა, პირიქით, ძალიან დიდ მადლობას გიხდით, რომ მომეცით საშუალება მივმართო მაყურებელს. ქალბატონო თამარ, დასრულდა შუალედური არჩევნები საგარეჯოს რაიონში და ამ დროის მონაცემებით თქვენ ლიდერობთ 59.5%-ით და თქვენი მთავარი მოწინააღმდეგის ირმა ინაშვილის ხმათა რაოდენობა არის დაახლოებით 45-83%. თქვენი შტაბის წარმომადგენლები საუბრობენ იმათი მხრიდან დარღვევებზე, ისინიც საუბრობენ, რომ თქვენი მხრიდან იყო რაღაც დარღვევები. ამ შემთხვევაში რეალურად როგორ წარიმართა ეს არჩევნები? ან თუ უშუალოდ კენჭისყრის დღესთან დაკავშირებით ვლაპარაკობთ, და ჩვენ ველოდით პროვოკაციებს და პროვოკაციებს ნამდვილად ჰქონდა ადგილი. სასურველი იქნებოდა, რომ უფრო მშვიდობიან გარემოში ჩატარებულიყო, მაგრამ სამწუხაროდ ასე არ მოხდა. რამდენიმეობაზე დაახლოებით 10-მდე უბანზე ირმა ინაშვილის შტაბის წარმომადგენლები, რომლებიც გასვამ მდგომარეობაში იმყოფებოდნენ, მიდიოდნენ საარჩევნო უბნებთან, უცენზურ აგინებდნენ იქ შეკრებილ ადამიანებს და პროვოკაციებს დგავდნენ. ძალიან სამწუხაროა, რომ ამის გამო დაპირისპირებაც მოხდა რამდენიმე უბანზე. ეს არ ნამდვილად ამან არ შეუწყო ხელი კენჭისყრის დღის ნორმალურ ვითარებაში წარმართვას, მაგრამ უშუალოდ უბნებზე, კენჭისყრის შენობებში და ვითარება მიმდინარეობდა ამ შვიდ გარემოში, რამდენადაც ჩემთვის ცნობილი არის. არ ყოფილა ისეთი საჩივრები რაც დაიწერა არასამთავრობო ორგანიზაციების მხრიდან. ძირითადად ეხებოდა ტექნიკურ ხარვეზებს, რომლებიც საარჩევნო უბანზე იყო, საკონტროლო ფურცელთან დაკავშირებით, და კენჭის თვითონ რაც შეეხება ხმის დათვლის პროცედურას, ძირითადად მშვიდობიანით დამთავრდა. თუ არ ჩავთვლით მე-13 უბანს, სადაც მუხროვანის სამხედრო ნაწილში ჩატარებული სპეციალური უბნის შედეგებს ითვლიდნენ, მთელი ღამის განმავლობაში იქ იყვნენ შეკრებილი ირმა ინაშვილის შტაბის წარმომადგენლები, რომლებიც ხმაურობდნენ და ხმის ნორმალურ მშვიდ ვითარებაში დათვლის საშუალებას არ აძლევდნენ საუბნო კომისიის წარმომადგენლებს. თუმცა საბედნიეროდ შემდეგ სიტუაცია განიმუხტა, როდესაც ირმა ინაშვილის შტაბის წარმომადგენლებს შესთავაზეც, რომ მათ ჰქონდათ საშუალება დაეწერათ საჩივარი და ესე ცივილიზებულად გაესაჩივრებინათ, თუ რამე პრეტენზია ჰქონდათ. ეს მე-13 სწორედ ის უბანია, რომლის გაუქმებასაც ითხოვს ქალბატონ ინაშვილი. დიახ, ეს ნამდვილად ის უბანია. ამ უბანთან დაკავშირებით იყო შენიშვნები, უფრო სწორედ მე-13 უბანი იმიტომ გახდა პრობლემური, რომ სწორედ აქ დაითვალეს სამხედრო ნაწილში გახსნილი სპეციალური უბნის შედეგები. სპეციალურ უბანთან დაკავშირებით თქვენ გახსოვთ, რომ იყო შენიშვნები და თავიდან ამბობდნენ, რომ უკანონოდ შეიქმნა. შემდეგ ირმა ინაშვილის შტაბის წარმომადგენლებს ჰქონდათ საშუალება, რომ გაესაჩივრებინათ ორივე ინსტანციის სასამართლოში, სასამართლომდე უწყებათა შორის კომისიაში დააყენეს ეს საკითხი. ორივე ინსტანციის სასამართლომ დაადასტურა, რომ უბანი ნამდვილად კანონ ნიერა შეიქმნა. საარჩევნო კოდექსი ითვალისწინებს მაჟორიტარული არჩევნებისთვის სამხედრო ნაწილში სპეციალური უბნის შექმნას, ასე რომ კანონი ნამდვილად არ დარღვეულა. კიდევ ჩვენ მოვისმინეთ ამ უბანთან დაკავშირებით ერთი ტყუილი, თითქოს რაოდენობა ხელოვნურად გაიზარდა აგვისტოში, მაშინ როდესაც შუალედური არჩევნების დანიშნვის შესახებ გადაწყვეტილება იქნა მიღებული. ეს არ შეესაბამება სიმართლეს. დოკუმენტურად დასტურდება, რომ 2015 წლის იანვარში უკვე მუხროვანის სამხედრო ბაზაზე იყვნენ იმ რაოდენობის სამხედრო მოსამსახურეები, რომელი რაოდენობაც იყო შეტანილი შემდეგ სიებში, და დამეთანხმება ყველა, რომ იანვარში არავინ არ ელოდებოდა, რომ შუალედური არჩევნები ჩატარდებოდა. ამიტომ პრეტენზიები თვითონ უბნის შექმნასთან დაკავშირებით იყო აბსოლუტურად არგუმენტაციას მოკლებული და საბედნიეროდ სასამართლომ ეს არგუმენტები გაიზიარა. თვითონ რა მოხდება ამ უბანზე, ტექნიკური ხარვეზი იყო, როგორც ჩემთვის არის ცნობილი, ერთი ბიულეტენით მეტი აღმოჩნდა, როდესაც სპეციალურ უბანზე გადაითვალეს ბიულეტენები. როგორც მე ვიცი, არსებობს ახსნა განმარტება ამასთან დაკავშირებით, საჩივარია შესული საოლქო კომისიაში, როგორც მე ვიცი, ხვალმოხდება განხილვა. დარწმუნებული ვარ, რომ ამ საჩივრის განხილვა, როგორც აქამდე ხდებოდა, მოხდება სამართლიან ვითარებაში, და თუ რამე პრეტენზია ისეთი დასაბუთებულია, რომ დაკმაყოფილების საფუძველი არსებობს, საოლქო კომისია დარწმუნებული ვარ, აქაც იქნება ისეთი ნეიტრალური და მიუკერძოებელი, როგორც აქამდე იყო. ამ შემთხვევაში ახლა ამ უბნის შედეგებს აქვს ან ჰქონდა თუ არა გადამწყვეტი მნიშვნელობა? ამ უბნის შედეგ მე მინდა მაყურებელს უთხრა, რომ ამ ხმების გარეშეც მე ვიგებ, ვუსწრებ ქალბატონ ირმა ინაშვილს, ასე რომ ნამდვილად საფრთხე ჩემს გამარჯვებას ამ უბნის შედეგების გაუთვალისწინებლადაც არ ემუქრება. იმ შემთხვევაში თუ გავუქმდა მე-13 უბნის შედეგები, მაშინ როგორ განვითარდება მოვლენები? როგორც მე ვიცი, იმ შემთხვევაში თუ უბნის შედეგები გავუქმდა, აუცილებელი იქნება განმეორებით სწორედ ამ უბანზე კენჭისყრის ჩატარება.
Kalbında tamar, sohba konsada kalbaton inşüle. Şe de gepşoris artstu ise didiyan. Daha çok bir tane bari raudanı biz bıxardım çerebi kavdat koyn. Me irma inşüs 80% etvustre. Deyak, ayam şem tovashi esegi. Daha çok bir tutkat ram gana bir robot koyni gamarcuye bam. Esegi, mind prensipşi masat kavdam xarda çerebi koyn uprometi. Magram es daha çok bir ahlusaris ertmane temanet semebi. Anu es arşivani sazogado biz rokur pikrop koyn ram gana bir robot ქვენს აკეთებს უპირველეს ყოვლისა ჩემი გამარჯვება იმან განაპირობა რომ მე ვიყავი სახელმწიფო კოალიციის კანდიდატი ქართული ოცნების კანდიდატი რომელსაც შეეძლო აპელირება იმ საქმეებზე რომელიც ამ სამი წლის განმავლობაში გაკეთდა იმ რეფორმებზე რომლებიც განხორციელდა და მე ვფიქრობ რომ ამას ჰქონდა გადამწყვეტი მნიშვნელობა ასევე ჰქონდა მნიშვნელობა ჩემს პროფესიულ გამოცდილებას რომელიც აქამდეც მქონდა მე ადამიანის უფლებების დაცვის სფეროში მოღვაწეობდი რამდენიმე ძალიან ბევრი წლის განმავლობაში და საზოგადოება ამითაც მიცნობს. რაც შეეხება იმ მაღალ პროცენტებს, რომელიც ირმა ინაშვილმა აიღო, ამასაც თავის ახსნა აქვს, რა თქმა უნდა, მან გაცილებით ადრე დაიწყო წინა საარჩევნო კამპანია. ის წინა საარჩევნო კამპანიის დასაწყისში ამ ირიბად თუ პირდაპირ იმაზე მიუთითებდა, რომ თითქოს ის იყო ქართული ოცნების კანდიდატი და რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის ჩემი აზრით, მას ჰქონდა საშუალება, რომ ქონოდა უშუალო წვდომა ამ მრჩეველთან. Თავისი ტელევიზიის ობიექტივის საშუალებით თუ გადახედავთ ობიექტივის პროგრამებს მთელი ამ წინა საარჩევნო კამპანიის პერიოდში და გაცილებით უფრო ადრეც ის ყველა პროგრამაში პირდაპირ თუ ირიბად ყველა პროგრამა ეხებოდა საგარეჯოს არჩევნებს თქვათ მიმდინარეობდა ირმა ინაშვილის რეკლამა და ობიექტივს აქვს საკმაოდ მაღალი ყურებადობა და საგარეჯოში ასე რომ მისი ცნობადობა სასტარტო პირობები როდესაც მე დავიწყე კამპანია სექტემბერში მისი ცნობადობა გაცილებით უფრო მაღალი იყო სწორედ ამ ფაქტორის გათვალისწინებით რომ მას ობიექტივი აქვს და წინა საარჩევნო ფასიანი უფასო რეკლამა თუ ეს პროგრამების საშუალებით მისი ცნობადობის გაზრდა მიმდინარეობდა და ასე რომ ჩვენ ძალიან სერიოზული შრომა მოგვიწია იმისთვის რომ მოსახლეობისთვის გვეთქვა უპირველეს ყოვლისა რომ კოალიცია ქართული ოცნების კანდიდატი ვიყავი მე თამარ ხიდაშელი რომ მე მხარდაჭერილი ვიყავი მთელი კოალიციის შემადგენლობის მიერ და ასევე მიმეღწია თითოეულ ამ მრჩეველთან. მე ძალიან სერიოზული წინა საარჩევნო კამპანია ჩავატარე. ამაში ჩემი ადგილობრივი შტაბი მეხმარებოდა, ჩვენ ყველა სოფელში გვქონდა შეხვედრა, საგარეჯოს ყველა უბანში გვქონდა შეხვედრა. შემდეგ განმეორებით წავედით შეხვედრებზე, როდესაც კარდა-კარდა ვდიოდი, მოსახლეობას ვეცნობოდი, ასევე ვაცნობდი და ვესაუბრებოდი იმ რეფორმების და წარმატებების შესახებ, რომელიც კოალიცია ქართულ ოცნებას ჰქონდა. Ай ხოლმე ამ შემთხვევაში თქვენ დადიოდით როგორც მომწანეთ კარდაკარ ეცნობოდით ყოველას რა ნაწილი მოვიდა რა პროცენტი მოვიდა მოსახლეობის არჩევნებზე 34% მოვიდა ეს ცენტრალური საარჩევნო კომისიის მონაცემებია არ არის დაბალი მაჩვენებელი შუალედური არჩევნებისთვის პირიქით მე ვფიქრობ რომ საკმაო რაოდენობის ამ მრჩეველი მოვიდა ყოველას ვხდი განსაკუთრებულ მადლობას მიუხედავად იმისა მე მომწეს თუ არა ხმა იმიტომ რომ ყველა საგარეჯოს რომელიც გამოცხადა საარჩევნო უბნებზე, იმიტომ რომ მათ დაინახეს ამ არჩევნების მნიშვნელობა. თქვენ საკმაოდ აქტიურ კამპანიას აწარმოებდით და აი ეს პირველადი სახის პრობლემები რა იყო, თქვათ ახალი რაც დაინახეთ, მანამდე დაუშვათ დაახლოებით იცოდით ვითარება საგარეჯოში, იცოდით თქვათ სადაც მიდიოდით და რაზე უნდა გელაპარაკოთ მათთან, მაგრამ აი ამ კამპანიის განმავლობაში რა დაინახეთ ყველაზე მწვავე პრობლემები, რაზეც აი თქვენ ფიქრობთ რომ პირველი რიგის პრობლემებია და უნდა დაიწყოთ მუშაობა პარლამენტში შესვლის შემთხვევაში. თავარი პრობლემა საგარეჯოში ისევე როგორც მთელ საქართველოში ეს არის სოციალური პრობლემა, მოსახლეობა რა თქმა უნდა შეჭირვებული არის ისინი დახმარებას ელიან ხელისუფლებისგან, აუცილებელი არის დამატებითი სამუშაო ადგილების შექმნა, რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი არის ამისათვის ბიზნესთან თანამშრომლობა, ჩვენ გავაკეთეთ ეკონომიკური ფორუმი და მე შესაძლებლობის ფარგლებში, იმ მანდატის ფარგლებში რაც დეპუტატს აქვს, შევეცდები რომ რაც შეიძლება მეტი ბიზნესის წარმომადგენელი დავაინტერესო რომ საქმის კეთება დაიწყონ. საგარეჯოში, ანუ ეს სოციალური თემა, ეს ერთ-ერთი ყველაზე მთავარი არის. გარდა ამისა არის ადგილობრივი მნიშვნელობის პრობლემები, რომელიც ადგილობრივი თვითმმართველობის გადასაწყვეტია, მაგრამ აქაც მე ვფიქრობ, რომ შემიძლია ეფექტური შუამავლის როლი ვითამაშო. ეს არის წყალმომარაგება, რომელიც საგარეჯოს ძალიან აწუხებს, შიდაგზების მოწესრიგება, ესეც სერიოზული პრობლემაა. ზოგიერთი სოფელი, რომელიც არ არის გაზიფიცირებული, განსაკუთრებით გომბორის ზონას ეხება, ესეც ძალიან სერიოზული პრობლემაა. მე შემიძლია გამოვყო პრობლემები თითოეული და სოფლის მიხედვით, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ეს ამის აუცილებლობა ახლა არ არის.
აი თქვენ ეს თითოეული სოფელი ახსენეთ და ყველაზე რთული დაუშვათ აი ამ არჩევნების პერიოდში რომელი უბანი იყო? Იყო რამდენიმე სოფელი, რომელიც სადაც განსაკუთრებულად ეს იგრძნობოდა სკეპტიკური დამოკიდებულება ხელისუფლების მიმართ, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ამ ადამიანებს, მე ამ ადამიანებს ამ ერთი წლის განმავლობაში უნდა ვაჩვენო, რომ ხელისუფლება ზრუნავს მათზე. მათ ეს განცდა უნდა განვუმტკიცოთ, რომ ეს ნამდვილად ის ხელისუფლებაა, რომლისთვისაც პრიორიტეტი არის ადამიანი. ახლა პრინციპში ჯერჯერობით ჩვენ გვაქვს მხოლოდ წინასწარი მონაცემები, ანუ საბოლოო გადაწყვეტის სიტყვა ცენტრალურ საარჩევნო კომისიას ჯერ არ უთქვამს, მაგრამ ესე იგი პარლამენტში შესულ შემთხვევაში პირველ რიგში თქვენ რას გააკეთებთ? ალბათ გაქვთ გარკვეული გეგმა, გარკვეული სტრატეგია უკვე, რითაც უნდა დაიწყოთ? კი, პირველი ტექნიკური საკითხი იქნება მოსაგვარებელი, მე უნდა მქონდეს ოფისი, ბიურო, იმისთვის რომ ადამიანებთან ესე უშუალოდ შეხვედრა შეუძლო, გარდა ამისა მაქვს გეგმა, რომ მე აუცილებლად მინიმუმ 6 სოფელი უნდა მოვინახულო და შეხვედრები მქონდეს მოსახლეობასთან, რომ მათ კონდეთ ეს უშუალო კავშირის განცდა საკუთარი რაიონის მაჟორიტართან და პირველი რიგი საქმე იქნება დავინტერესდე ინფრასტრუქტურული პროექტებით, რომელიც უკვე მიმდინარეობს საგარეჯოში ან რომელთა განხორციელებაც მომავალი წლიდან იგეგმება. თქვენ პრინციპში ახლა ჩაერთვებით აქტიურ პოლიტიკურ ცხოვრებაში, მომავალ საპარლამენტო არჩევნებამდე არც თუ ისე დიდი დრო არის დარჩენილი, ანუ ასე ვთქვათ, და ალბათ გეგმავთ მომავალში პოლიტიკაში აქტიურობას, ესე იგი ეს ერთი წელი რამდენად საკმარისი იქნება იმისთვის, რომ თქვენ დაუშვათ რაღაც ესეთი შესამჩნევი მნიშვნელოვანი პოლიტიკური ნაბიჯები გადადგათ, თუნდაც იმ რაიონის თვალსაზრისით, სადაც თქვენ მაჟორიტარობის კანდიდატობას აპირებთ, სადაც იყარეთ კენჭი და საერთოდ ქვეყნის მასშტაბით. რაც შეეხება რაიონის მოსახლეობისთვის, მე მათ დავპირდი, რომ იქნები ერთ-ერთი ყველაზე ყურადღებიანი მაჟორიტარი და ისინი იგრძნობენ, ნახავენ ამას, ჩემთან უშუალო კომუნიკაციით დარწმუნდებიან, რომ ეს ნამდვილად ასეა. რაც შეეხება ქვეყნის მასშტაბით, ვნახოთ, ამას მომავალი გვიჩვენებს. მე ძალიან აქტიური ვიყავი, როდესაც არასამთავრობო ორგანიზაციაში ვმუშაობდი და ზოგადად ბუნებით აქტიური ადამიანი ვარ და შევხედოთ, როგორ გამვითარდება მოვლენები. თქვენ ხართ მაჟორიტარობის კანდიდატი და ამავე დროს ხართ კოალიცია მართველი კოალიციის კანდიდატი. კოალიციისა, რომლის რეიტინგი 2012 წლის შემდეგ საკმაოდ დაბალი არის ამ დროისთვის. ამ შემთხვევაში ესე იგი თქვენ როგორ აპირებთ საქმიანობას, იმიტომ რომ ალბათ თითოეული დეპუტატის საქმიანობაზე და კიდევ პარტიის დანარჩენი წევრების მთავრობის გუნდის საქმიანობაზეც, მაგრამ მათ შორის თქვენს საქმიანობაზეც არის დამოკიდებული პარტიის რეიტინგი, როგორ გაიზრდება და ხალხის ნდობა ისევ როგორ დაბრუნდება პარტიის მიმართ. ამ შემთხვევაში თქვა თქვენი შენიშნები რა იქნება და თქვენი ხედვა როგორ არის, აი რა უნდა გაკეთდეს პარტიის თითოეული წევრის მხრიდან, რომ რეიტინგი გაიზარდოს? რა თქმა უნდა, აუცილებელია უშუალო კომუნიკაცია მოსახლეობასთან, აუცილებელია იმ რეფორმებზე საუბარი, რომლებიც უფრო უკვე გატარდა, იმ ხარვეზების გამოსწორება, რომლებიც აქამდე იყო და თვალშისაცემი იყო მათ შორის მოსახლეობისთვის. ამ ერთი წლის განმავლობაში ჩვენ რა თქმა უნდა ძალიან ინტენსიურად უნდა ვიმუშაოთ ჩვენ საზოგადოებასთან. მე პირადად რა თქმა უნდა ვაპირებ ამაში წვლილის შეტანას ჩემი პროფესიული გამოცდილებიდან გამომდინარე, თუმცა რა თქმა უნდა ყველაფერი დამოკიდებული არის კოალიციის თითოეული წევრის და კოალიციის შემავალი თითოეული პარტიის ძალიან ასე ვთქვათ ძალისხმევაზე და მონდომებაზე. თუმცა იმაში ვერ დაგეთანხმებით, რომ რადიკალურად არის შესუსტებული კოალიციის რეიტინგი და სხვა თუ თქვენ NDI-ის ამ შემთხვევაში NDI-ის შედეგები. კი, მაგრამ სხვა კვლევები არსებობს, სადაც კოალიცია ქართულოცნებას არ აქვს დაბალი რეიტინგი და ის მოი აზრება ერთ-ერთ ლიდერ პოლიტიკურ ძალად. ახლა ისევ აი ამ არჩევნების თემას რომ დავუბრუნდეთ, თქვენ ბრძანდებით იურისტი, მოდი ხართ ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციიდან, არასამთავრობო ორგანიზაციიდან, ამის თქმა მინდა, ანუ ამ შემთხვევაში თქვენ რომ ყოფილიყავით დამკვირვებელი ამ არჩევნების, დიახ, და არა კანდიდატი, ამ შემთხვევაში თქვათ მას როგორ შეაფასებდით თქვენ? მე ვფიქრობ და ყოველგვარი და ზედმეტი თავმდაბლობის გარეშე ვიტყვი, რომ ეს ნამდვილად იყო ერთ-ერთი ყველაზე თავისუფალი და სამართლიანი არჩევნები. ჩემს ოპონენტებს ჰქონდათ აბსოლუტურად თავისუფალ გარემოში კამპანიის წარმოების საშუალება, მათ არავინ ხელს არ უშლი და ვერც ერთ ფაქტს ვერ დაასახელებენ, როდესაც მათ არ მისცეს საშუალება ან ოფისი დაექირავებინათ, ან საკუთარ ამომრჩეველთან შეხვედრები ქონოდათ, ან როდესაც მათ რაღაცაზე უარი უთხრეს ადმინისტრაციული შენობის დაქირავებაზე,
თუ ასე შემდეგ. წინა საარჩევნო კამპანიის პერიოდი წარიმართა ძალიან თავისუფალ და სამართლიან გარემოში. რაც შეეხება უშუალოდ კენჭისყრის დღეს, ამ შემთხვევაში იყო გარკვეული ხარვეზები, მაგრამ რომელიც ყველა არჩევნებს ახასიათებს, მაგრამ ეს ხარვეზები ძირითადად უდიდესი პროცენტი იყო ტექნიკური ხარვეზების, ტექნიკური ხასიათის, რომელთა გამოსწორება თვითონ უბნებზევე მოხდა. ასე რომ მე ამ არჩევნებს შევაფასებდი როგორც თავისუფალ და სამართლიან არჩევნებს და მე არ ვფიქრობ და არ მინახავს არც ერთი სადამკვირვებლო ორგანიზაციის კრიტიკული შეფასება, სადაც ისინი იტყოდნენ, რომ ეს არჩევნები არ ჩატარდა თავისუფალ და სამართლიან გარემოში. მე მახსოვს არჩევნები, როდესაც ადამიანებს ეშინოდათ თავიანთი არჩევანის გაკეთების, როდესაც ადამიანებს ეუბნეოდნენ, რომ მათ ბიულეტენისთვის ფოტო უნდა გადაეღოთ, რომ მეორე ვიღაცები დარწმუნებული იყვნენ, რომ მათ ესა თუ ის არჩევანი გააკეთეს, ვიღაცებს ემუქრებოდნენ, რომ აი ციხეში ყავს შენახლობელი და თუ ამ დეხმას არ მომიტან, მას პრობლემები შეექმნება. გამორიცხულია, რომ ესეთი რამე ამ არჩევნებზე მომხდარიყო, არავის არ უთქვია, ასე რომ ეს არჩევნები პრინციპულად განსხვავებული არჩევნები იყო იმ არჩევნებისგან, რომლებიც 2012 წლამდე ტარდებოდა. რაც შეეხება იმას, თუ როგორ შევძლებ ამ ასე ვთქვათ ხალხის წუხილების მოგვარებას, სადეპუტატო მანდატი არც ისე ფართო არის, რომ შემეძლოს ყველა პრობლემის მოგვარება, მაგრამ ჩემი კომპეტენციის ფარგლებში რაც შემეძლება, რომ ვიყო შუამავალი აღმასრულებელ ხელისუფლებასა და საგარეჯოს მოსახლეობას შორის, საგარეჯოს მოსახლეობასა და ადგილობრივ თვითმმართველობას შორის, მე ვიქნები ერთ-ერთი ყველაზე ეფექტური შუამავალი. ამის გაკეთებას მე დაუპირდი საგარეჯოს მოსახლეობას და აუცილებლად შევასრულებ. და ბოლოს მინდა გკითხოთ პოლიტიკური გამოცდილება, რომელიც თქვენ მიიღეთ ახლა ამ შუალედური არჩევნებით. ძალიან საინტერესო პოლიტიკური გამოცდილება მივიღენ ამდვილად. ჩემთვის პოლიტიკაში სულ ორი თვეა, რაც შემოვედი. ასე რომ ეს გამოცდილება იყო მართლაც ძალიან საინტერესო, ფასდაუდებელი. გავიცანი ძალიან ძვირფასი ადამიანები, რომლებიც ჩემს შტაბში მუშაობდნენ, რომლებიც დღეღამის განმავლობაში გვერდში მედგნენ. ასე რომ მხოლოდ და მხოლოდ ადებითაც შევაფასებდი ამ წინა საარჩევნო კამპანიის პერიოდს, რომელიც ორი თვის განმავლობაში გრძელდებოდა. მადლობა ინტერვიუსთვის და წარმატებებს გისურვებთ. ძალიან დიდი მადლობა თქვენ. მადლობთ.